تحس بطبطك كمان دار زين ესე იგი ბატონოტია იოსელიანს მე დაურეკე და უთხარი რომ აი ღამის შოუში სტუმრად თუ მოგზანდებით მეთქი მან თქვა რომ ესე იგი ეს საჭირო საქმეს აკეთებო ძალიან და დღეს სპეციალურად ჩამოვიდა აქ ღამის შოუსაძვის ამისთვის მე მგონი დიდი მადლობა უნდა უთხრას ბატონოტია და საფეთილო ხო უთხარ ახან ბატონოტი ა ბატონო საფო ხო ეხლა სანამდე თქვენ რაიმე სიტყვით მე ვერაფერს ვერ გეტყვით მოწევაზე მე მინდა ეს ხო იარ თქვენ თერგამო ایشا من درم چماس გადაჩولو არ ამითავარდა იგი თუ არ ხნენ აი აღაჭი არსება ახლა მაყურებელს მინდა უთხრა იმიტომ რომ ჩვენ შემას ვერ არის ნახავს მე ელექტროდენი არ ამარა საცხა ხო ნახავენ და უნდა უთხრა აუხსნა რომ ეგაც მე რა უნდა ამწერა სამომჯდა რა აქ და რა ქენ ამის მასხარები და ხუმარები არ გვყოფა ჩვენ ახან წერალიც არ მიემატოსო ასეც შობოდი ჯერთი სადაც ბლუკუნობ მე და ბოდიში მინდა მე ვიხატო მაყურებელსა ჩინაშე და მეორე ასე ჩუბოდი სანამდე იწერებოდა, იბეჭდებოდა, იცემოდა და კითხულობდით. ახლა აღარც ერთი, აღარც მეორე, ჩვენ აღარც გამომცნობ, აღარც წინ არაფერი. ახლა რაფერი გავაგებიო, ხავს მე ცოცხალი ვარ. ხოდა იძულებული ვარ ლაპარაკი დაიწყო და ახლა დაიწყე სწავლა ლაპარაკის. მე რო ვერ ლაპარაკობდი, იმიტომ წერდი. ახლა იძულებული ვარ ვილაპარაკო. ბოდი შეიძლება, მაგრამ სხვაგზა არ მაქვს. ხო ეს მოუწევლობა არ შეიძლება ამიტომ ისა ხო გითხარით მე ამით მიდიგია სრულ ამ და ხარ ამომაწევიო და ეს თუ არ ყოფილიყო გამოგონილი მაგრამ ბავშვები ნეიზამთ ახლა მაგას დაანელე თქვენ საქმე თქვენ ისედაც ხეალულად ახათ რა განაულებეთ ხო ბატონო რა უკვე ახლა ჩვენ დაქცეულ ქვეყანას სადან დაიწყოთ დაიწყოთ ტელევიზიებიდან, ნუ ჩვენი გადაცემა. ხო, ტელევიზიიდან ეწყობა, უპირველეს ყოვლისა მე მაგ თქვენთან შეკითხვა. აბა თქვენ кай რაღაცა გქონდათ წახანემ ბას მუყარი ფრაზა სყური, თურმე ეს იმ кай კაცი ოჯახაშენებული ეს უკრაინელი წარმოშობისა кай გვარი ქონიან კაც. ისა წახანო. არ მარტინენკო რა? მარტინენკო кай ბიჭი მაგან სამბახო გამო, თამბახო გამო მიზანა მე. და მეორე ის არა ქიან ჩვენი რომ მოწინააღმდეგეა იმისი და აი ეს ენის თაობაზე ეს მარტინენკო ხაშო სანკაი ქართული იცის იუროდი იბძვის ჩვენ არ უნდა ვიბრძოლოთ მოდი ახლა აქედან ხვარდები წყოთ მოდი ჯერ შენზე ვილაპარაკოთ და სადაც ხელი მიგვიწევა ეს შოუ რა უბედურება არა ამიხსენდათ რა ნიშნავს შოუ მე რა კიდე რაღაცა მოუბედურება გაქვს შენ დახარვეცე იქა რა ქვია მას ჰედლაინი დაგუგოთ ახლა ამას მითხარეს ახლა ეს კი განათლებული ხალხი ამერიკაში და მე ჩვენ ხო გვინდა დასაგებენაზე ლაპარაკი მე რა კიდე ისა ექსკლუზიური რას ნიშნავს რომ მეატე ხენას ზეთ ვეფერი გებიგე იმერა არ არის ხო იმაზე ხო ის კიდო დაფიქსირება ძალიან ბოდი შეხდი მე დაფიქსირებას გავს რაც ხა იმერა არ შეიძლება აჩო, ამენაზე ვეფხის ყავასანი დაიწერა, თქვენ არ გაყოთ სამშუტროთ? მაგებსაც გადავედით ამენაში. აი, პოს მათხოვრობთ, იმიტომ არ ვიწერთ. კი ბატონო, ბომს მათხოვრობთ იმას, თოფს, ზარბაზანს, ყველაფერ უბედურებას, ხომ? მაგრამ ენა რა გვიჭედა მაგის ფას? რა რა გვაქვს ამის გასაჭირი? თორე კი ბატონო. ამ ექსკლუზიურსაც და დაფიქსირებასაც მე ვლაპარაკო ფეგეთა. შენ შენ კლებარგა ტელევიზია ლაპარაკობ საშენ ახლა ნაგო პასუხი და მაგაში გადიხარ შენ. რა სანამდე იქნება ამის ბიზუტორი? ამას გარდა ახლა რა იქნება მოახლა თაობა და მართლა აღარ წეკითხავს იმ ნაწარმოებს რომელიც დაწერილია ქართულად. იმიტომ რომ შამოდის კაცო არა გვაქვს მაგის გასაჭირი. დავუშვათ და გადავიფიქროთ. როგორ შეიძლება ქართულ ენაზე ითქვას? აი მაგალითად თუნდაც ეს ახლა ხო? ამას უძახიან რაცხას ანთიაო თუ მანთიაო თუ რაღაც. ხო ქონდა ჩვენ კვესაბედი. აბედი არა, დარჩა კვესი. გავკვესო და ხლები მოუგვიდეთ. იქნება ყველაფერი ქართული. ახლა ნამას აღარაა. აგადამრი ეს. სხვა არხებზე ყველა ტელევიზიაში ასეთი ენით ლაპარაკობენ. თუ ინგლისს არ ამგებულობ ხანც. მე გოვნაწებელი კაცი ვარ და იმიტომ შეხოთაშორის ახან როცელენაზე ყვა ლაპარაკი. მე აქედან ხო არაფერ ვიცოდ მე ერთ დროს მე ხო არც მისწავლიან ინსტიტუტში ვინ შემიშობდა სკოლაში სამიანს მიწერდნენ ობოლიაო თორე არც იგი მეკუთვნოდა მერე
აკადემიაში ვაბარებდი მესულელი ძალიან მთა მხატავდი ჩემი ჯგუფი რას ხატავდი ის არ ვიცოდი გრუნტი რო იყო რა თქვა და გამიაცხა შეშტინის ნახატი გამიწერე დახეულის დაწარზე და მივიტანე და იცინეს და იცინეს და ეხოცენს იცინეს მეგონა მეეწონათ თუმცა თქვენი უმორივით რაღაც დავტოვოთ ვეგი აკადემიის მოსამზადებელ კურსებზე და გვაცინებს ის გარდაქმნა ვასტავლითო. ვიღავ ერთ-ერთი და მორდე დახატვა შაღარემი შანდა, რაცაც ხემი ვაგენი და დამიტერეს ქართულში ორენა გავმაგდეს გარეთ. მაგრამ არც მეორე ენა არ ვიცი, ახლა ამას კიდე ფეთონია რუსის მოსაბრუნებელი და მე ორწელსაც უმაღლეს კურსებზე ვიყავ მოსკოვში. და პურის სახელი ვისწავლე, რომ დააბრუნო ახლა ძარ ვიცი. რომლაში არ ვიცი. ხოდა ერთადერთი და ქართული მაგ დარჩენილი მეტნაკლებათა რაც ღფერად გადმინე ჩემ გასაგებად წილებარაკეთ გაცუდა ჩემს უნდა კიდევა პარეორიამ ქვეყანა ზახტია განათლებული მაგრამ პროვინციებში ყავ ჩვენ ხალხი და იმას უნდა გასაგებენაზე ვილაპარაკოთ მეტრომ დღეს წინში ხატარი ხდება არაფერი სკოლაში არ სწავლობს უნივერსიტეტი დაგიფაროს მერცვა ყოველ ორგობეშია გახსნილი ხოდა დარჩა ახლა მასზე მოჩერებული თხასავის ყველა რანა ფერას ვეცადე თქვა ქართული აღმაინჩია ამიზა ვარ მე მოსულთ რა მე ხომ რომ ამამაძაღლება ყველა მეკცება თავზე ბატონოდი ჩვენ აქ ხშირად ვაკრიტიკებთ ხოლმე ნუ ჩვენ საკუთარ ტელევიზიას სხვა ტელევიზიებსაც და კი რა თქმა უნდა და აი თქვენი შეფასება როგორი იქნება აი ტელევიზიების რა ვიცი კაცო ახლა ამას წინეთ მიერეკავდნენ თვეხაცაკენ ჩამოდიენ ჩანთანაც ჟურნალისტები მაგრამ იგი არალები ფანატლებარ ყვენ მე სხვანე რა დამიტერენ ვერგებულობ და მე რო უთარმნი ხანდახან და მე რო ვასოხობ ხო და ისაო საზოგადოებრივი ტელევიზია იქნება აბა ეს ვისი არის თქვენ საზოგადოებრივს ქნით გადევირის ხალ და აბა ჩვენი ალბათ მომიყვანეს მოვიდა ქუთაისიდან იქნა ყავთ ვაცები ხო თინა ბუხარი დავანთე რა არის ეს ინტერვიუ რა მე დრო ვადაჯები ბუხათან და ბუხრისპირა მუსაი საუბარი არ შეიძლება არ გამოა ინტერვიუ და ინტერვიუერი როა კიდე მითხარ ენის ხო და მაგრამ ახლა იქნა კი არა ელექტროენერგია მაგრამ ხანდახან შეაშლებათ და თუმცა კიდე მოხეტიელე დენია თუმცა სულაც ჩაცა მაინც კეიდა ხოდა წავკარი ყმური თვალი წავკარი გადაცემას თუ უწყია ახლა საზოგადოებრივი ტელევიზია ხონა ორშაბათი ლაცინცხალი ორშაბათი წება ყველანაირი საქმე მე თქვი რა არის ახლა საზოგადოებრივი აბა რაც გეტყვის ეგაცი საწევიდეთ რავაკეთოთ როგორ ვიბრძოლოთ როგორ ვიშრომოთ როგორ შევქმნათ უკური არის მათხოვრად არ ვიყოთ მათხოვრად ხელგაშვერილი გავიგონი ან დელა ვარშაფაც ესე დაფშუტინებენ აქეთი თან ჩაჩკრადი არებენ საზოგადოებრივი და აბერ გააჩერეს ვიღაცა როგორი უნდა იყოს ესა ქართული საზოგადოებრივი ტელევიზია ну пасхара საკვირია გართობა ცეკვა თამაში სიმღერა ხიც შეხეცინება და სიცილი რა გეცინ მოთავშებადილას კაცო მაგადერი ვიტო ვარ დამათხოვრებელი მე მეორე გააჩერეს მე კაცარ წამოწდა ერთი ხო რეზონ ჩხეიძე მას ხო ხო სასურველიაო და რეზუასაძე მეცადა რაღაცას მე ვერ მოვაბათ აქ ხო ისე როგორ უნდა იყოს ტელევიზია როგორ უნდა იყოს ეს საზოგადოებრივი ტელევიზია მე რას ჩაუწერე აი პასუხი შეხვენ და ჩემ ცხოვრებაში არ მომხდარა მე რაც ხარ შუტურობდი ავიყო თუ кайყო თვით კომუნისტებსაც კი რომ არასოდეს არ გაჩერებულა ჩემი დაწერილი როგორც იყო მაინც მე უშოდან ახალ ახალ პროვინციაში აღდია ჯანდაბას მაგის თავიო და თანამდებას მე ავთხოვლოდი პარტიულობას ორდენს და პრემიას და იყოს ჯანდაბას არ გუშვიათ სულა უნდა მეთქვა ხან ვიცინათა ვიცინათ და გუშობდნენ მაშინ კიდე რომ მოგმის ხან გუშინ განებდა მეორე კიდე ის ისოა ის აშენ და პარტაგაშულის პატარგაციშვილის ოჯახი გააკეთა ტელევიზია მე იმაში რაღაცა არ გინდათ თალენტროვა რაღაცა დაჯეკითო გადააკვანტილეთ ფეხები რა ქვენ და იცინეთ და იცინეთ ძრაზე ვიცინოს ვერ ხარ რაღაცა ძრაზე ვიცინოს არ ვიცინე რა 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 აბა შეჭუ რაღაცა სიცილი არის ბატონებო როგორც ჩვენ აკაკის საქმე ფრაზა და სიცილი
ბევრჯერ ცრემზე მწარია. ეს არის ისიც. ეს არის სატირა. ეს არის ილაჭაჭაძემ დაგვიწერა ჩვენ კაცი ადამიანი. და გვიცხრომე, არ გაგიწყოს მერე ასე არ ქნათო. ჩვენ ისევ ქენ ძალს ვარ საბა. რავაც დარეჯანა. ახლა მაგაზე ორდენი და არსება მინდა, მაგრამ დათოს უნდა ვთხოვო იმას. ქერო იმას არსებდა. რა ორდენის და არსებდა? იგი არსებდა იმას, ამახმათხანის ორდენს. დათო კაცო ჩვენ ისა ჰიმნის მაგრაძე. მაგრაძე ჩვენ. ის იგი წევიდა მინისტრებიდან, წევიდა პარლამენტიდან, წევიდა კავშირიდან, მეთქე ინ გაყვები, უკათქვი და ამათო დათო წევიდა. იმას ქონდა, ახლა მინდა დავაარსო მასთან ერთად ლუარსაბის ორდენი. და დარეჯანის. აუ რა დავრეტები ყოლება? ვერ მიწე ვერაფერს. ბატონოდე, მოდ თქვენ ნაწარმოებებზე რო 20 სიტყვით ვილაპარაკოთ. ნაწარმოებს აკითხა უნდა რა. არ არსებობს ჩვენ ბარობაზე არანაირი გამომცემლობა. მოისპოს უყურე, ჩემი მეგობარი იყო წინა პრეზიდენტის სხვა შორის. მე მაგას კი არ ვარყო. არც ერთი გახსოვთ რომ ესე იყო საქართველოს გამომცემლობა. 300 კაცი იჯდა იმაში სჭირდებოდა წინგს. გამომცემლობა ნაკადული გახსოვთ ხუტაბერულობა სხვა შორის ახლა. და ქენ ნათერშან ყოფილი ხმეთმა. წიგნები და წიგნები გამოვიდა საბავშვები. მერანი. განათლება. ხელოვნება. აკადემიის გამომცემლობა. უნივერსიტეტის გამომცემლობა. ფილიალი. არც ერთი ჩვენ ბარობაზე არ არის. სამინდე ხარ ახლა. ამაზე არის მოჩერებული. ანუ გაჩერებული ვერ არის. არა კაცო, თალე გავახილოთ კაცო. ქაღალდი გამოგონილი რო არისო, ხვაზე წერდა კაცობრიობა. უზარმაზარი ძეგლებია შემორჩენილი ქვის ხანისა. ოღონდ ლურსმული წარწერები და იგივე ეს უკვაზე ედაძერი. ჩვენ ქაღალდის მე 21 საუკუნეში წინს ვაღარცენთ. ზეფერგონა რა უყოთ ახლა ბოლას. ნაგი, ერთხელ მიშა იყო ჩვენთან სტუმრად. სააკაშვილი მე ცოტა ადრე იყო, მაგი მაშინ პოზიციასავით იყო მიშა. ესე ქახტონავდა, მაგრამ მაინცაცხა იყო. ჩვენთან მოვიდა, მოვიდა მოთ ახლა მიშა დაბძანდით აქ, დაბძანდა. სადმე დიხართ მოვთხარ თქვენ? არა, სადმე ყავთ ქვეყანა? თქვენ მოთხარ უკან ბრუნდებით გამოქვაბულში. მიშა არ დეიბნა. კი ბატონო, ტი მაგრამ წინა გამოქვაბულში მივდივართო, წინა გამოქვაბულში. მართლა გამოქვაბულში ხარ ბრუნდებით? რო დაბრუნდე კიდევაც, იქაც აწერდნენ კედლებზე და ხატავდნენ მოგესწენებათ. იცეკვა თამაში როგორ აქვს ჩვენ და ეს ღაფრები და ეს სულიქინია შექმნილი. ასე არ იქნება ნენა ქვეყანა. პატარა ქვეყანა ვარ ჩვენ, ისე გავქრებით როგორც ვაში წვეთ. შენ უნდა უპასუხო ახლა კაცობრიობას. რო იქით ხანდახან არჩევდნენ ჩვენი არსებობა. რევოლუციამ გიშველა ძალიან. ამას შეკენა გვახმარა ტელევიზია. იე. ოთარიოსელიანი მერეკავდა პარიზიდან. კაცო რა თქენ თუ რა რევოლუცია მოხდა რო გადაიქე ფრანგებიო. ძალასთან ფრანგებს რევოლუცია სა. მოხარო ასწავლეთ მაგას შეკენა მოხარო გილიოტინა ერთ გადაჭრიდნენ თავებს მოხარო. მაჭორი კაი თავებსაც. ჩვენ მოხარ. კი მაგრამ ფეხეთაზე მან დაადგეთ ერთმანეთს. არა მოხარ ჩვენ ხუთის წყალობა იყო მეთქი. ახლა როგე იყო კაცმან და იკითხოს ვინაა ხალხიო. რა უნდა წაადგინო შენ? ვინ ახარ შენ ახლა? ეკონომიკა კი ვარგა, თუ წარბაზანი, თუ ტოპი გაქვს, თუ შეაშენეთ ვინმე. ეგენ კი არ დამონდომებული საწყობი, მაგრამ ხო ხედავ რა გაწია? არა გაწია გარბის, ხო ხედავ ესე არ მიდიოდა რა. კულტურა და თავი გინდა უპასუხო კაცობრიობას. აი ვარ მე ეს. და დოუდვა იმ კაც შენი ნამუშევარი. და ეს გამომცემლობები თუ არა გვაქვს ეს სხვადასხვა ენებზე რო გამოდის ხოლმე თქვენი აი დაჩი ზღაპრები ვიცი რომ ბევრ ენაზეა გამოცემული და ესენი სადიბეჭდება და საერთოდ იკაცი შეგისვლით რა მაგე თავის დროზე აბა ხამას მე გოლუნა დამიდგა მაგრამ ამ ყოფა ახლა საქმე რა შეიძლება ახლა იგი ადრენდელები რაღაცები და ჩვენ მე იკაცი თვითონ თარგმნის ალბათ თვითონ ბეჭდას მადლობა ღმერთს ჩვენსავით არ არის რა ქენ ქვეყანა დაბნელებული მაგრამ ხა თარგმანებზია საქმე. ვინ თარგმნის ბადონოდია? თაღლა ახედან კი თარგმნის ჩვენ რაკენ საშა ებანოიძე ჟურჟბა ნაროდოვის თავარი რედაქტორია ახლა სხვათა შორის. ის ჩემი თარგმნელი იყო და არის ახლაც, მაგრამ ახლა საცალია ჩემზე. არა ადგინდა როგორ თარგმნოს 10 კი ბეშდავს. მის მილიონ ნახევარ ტირაჟით გამოდიოდა ჟურჟბა ნაროდოვ. რუსეთში. 3000 ახლა. იქაც დაახრებულია ყველაფერი, თქო და.
მაგრამ შეიძლება ხო თარგმანებს მე ახლა სხვა ენაზე რა მოგახსენოთ იმიტომ რომ და არ ჩვენაყავს ენის ცოდნები თურმე არადა რამდენი ენა სწავლობ კაცმა არის საფრანგეთში რო ვიყავი მე საფრანგეთში ვიყავი მე თქვენ ერთი გუბერნატორი ვიყავ და ამას ჯვარისწერია ისა შაშიაშვილი და ცოტა იმას უყვარდა ფრენა ხო ჩვენც გაგვაფრინა პარიში ახლა პარიში მეფრინა ოთარიო სელიანია იქ და მე მინდა პარიზი საფრანგეთი ვნახო და რატომ სასაცილოდ კი არა ერთი ვოლკი აქვს რუსეთს სამი საფრანგეთის ხელა რუსები და ჩვენ ყიდლოთ პურს ფრანგებიდან რაშობა ახალ ხო უნდა ნახო ეს ნუ ნახო მე მეტომ მე ვიცი მიწათ რა ხო სოფლის მეურნეობის მინისტრი გააგზავნა რა ძგეიგებს კაცო იმან ი კაბინეტ შე ჩაკეტილი კაც იქინეთ ესა საბათ ოხრა ხუშდა პრასა ვარა ახლა ხო მე ვიბართ ახლა ხო მაგრამ წელთა კავშირის მოდის ჩვენ ხო პეტრე პეტრეგენი ვიყვარს კავშირები და ესე იმერეთის მოდის თბილისი არ ვერი როგორც ყახელემა გამოცენ რა ქვია ამხელა უბეჭენმელი უზერმაზარი აფიშა ახელი მწერლები თურმე ილიას ქვეყანაში მას როგორ აკეთებ ხარ ვალგრავალ ჯვაზე ხარ მე რა ვიყო გუბერნატორებს ახლა ინტერვიუ გავაკეთეთ და ფრანგულად უნდა გავაკეთოთ გაზეთი უნდა გადავრიოთ ფრანგები ну გავაკეთეთ ახლა ინტერვიუ თარგმნით რაღაცები თარგმანს ახლა გვეშინია ქუთაისი არ გაწუდება ამას ხო და რეზოჭეიშვილმა წამეიღო მაშინ თბილისში და კათედრაზე თარგმნით უცხო ენათა თუ საცხარაბად კაი ადგილს მაგზე ვიზომენ და რეზონე მაგას ვერც ვაგნებს ეს ნაყოფი არა ვარ და ხო დაუბეჭდეთ ახლა მე ჩვენ კი არ ვიცი რომ გაზეთ უბრალო ქაღალდზე იბეჭდება წარცზე ყიასავითუა ძიმე თანაც ახლა ბევრი გვინდა ნუ მთელი პარე საფრანგეთში უნდა გადავრიოთ და ამიტომ ა დიდი გოგორა გავაკეთეთ დავახვიეთ და მე ბაწრის გოუჭირეთ იმას რა რომ არ დაშლილიყო ხო ხომ ფარზე ვინგეიდობს უკვე ოტრა კოტრალ წევხეთ იმიტომ რომ ფარზე ამას ვერ დაიდობ კაცო ამის ამტევი კაცი არა შევიტანეთ პარიში ახლა უნდა გადაიდეს პარიზი მაგრამ ახლა იმ დღეებში ჯერ ვეცნობით ხალხს ყველას ვის მიცეთა ვის არ მიცეთ და ანდროს ერთი ოთარი ოსელიანთან რეკავს ერთი ხალი აქაური ყოფილა ქართველი ხალი ელისო ტარასაშვილი ემიგრანტის შვილია ექიმია ახლა ელისოს მინდა პატივიცე და ეგაზეთი ამოუღე და მოუთარი ხალბატონი ელისო სასწაულს მოგაცეთ ოქარი გაზეთი გვაქვს ფრანგული ენაზე გაკეთებული მორე დილას უთენია მორბის ხალი მოკივა იმაში ტელეფანში რა ამბავია ხალბატონელს მოვთხარ ე გაზეთი ხო გავი ახლა ბატონო ეს რა უბედურება ამთხარ ხო გაზეთია და ძალიან ეს ამნია დალაბარგო ფრანგები მოვთხა ფრანგებს თუ ადოლაბარგე მინერა სულა არც ადრე და არც გვია ახლა ესე ჩვენ გვითარგმნია ისინი ენაზე რომ ფრანგებს ჯერ არ გარგოდო კათედრაზე ხდება და ამ ერთ განათლებას ხებულობ ჩვენ სხვა ენებზე და ქართულს ხები ვიწყებ დაწერდით ახლა და უნივერსიტეტი ანუ განათლების პრობლემა ანუ უნივერსიტეტი ამ რეფორმას ხარს უჭერთ თუ როგორ დამოკიდებულება საქმე რა შეიძლება რეფორმა რასაკვირველია ყოველთვის და ყველა დროს ჭირდება მაგრამ რეფორმა ნიშნავს რომ რაღაცა გაქვს და კიდევ უკეთესი გინდა იორა ჩვენ რაღაცნია სკოლებში ბავშვები არ სწავლობენ უნივერსიტეტი დაგიფაროს ღმერთმა დახსნილია ყველა ორღობეში ჩვენ უნივერსიტეტს ხსნიდით 18 წელში ჯავახიშვილების და ჟანძების და ნუცუბიძეების და ამის პატრონი ეჭვი იყო ჩვენ ავწევდით თუ არა უნივერსიტეტს იმ დონეზე იქნებოდა უნივერსიტეტი ნიშნავს უნივერსალურ განათლებას ეჭვი იყო ახლა სადაც გინდათ მე ხედე ერთადერთად შეიძლება საფრანგეთში თუ არა ყველგან არის უნივერსიტეტი და მაგრამ მაგასაც ის არ შეიძლება და რა ქვიათ რა უნივერსიტეტები არის ხოლმე? რამდენი რაც გაიხადა, მაგრამ განსაკუთრებით სამედიცინოა ძალიან მონდომებით. იმიტომ რომ მე ხალხ ფუტაში მე ლექციებს მკითხე, თქვენ წაკითხვა და მივედი იქ. ხოდა, თურმე პედაგოგიური იყო ეს ერთდროს. თურმე ამას სამედიცინოც ახლა. მე რა მკითხე კაცო იმას? კათედრის გამგეყოფილი იქ რაღაც. მოთხარი რამდენი ხარ ახლა თქვენ თქვა? მე აღვნიშნე 5 წლის ამბავს 59 მიცხრა ესე 59 სამედიცინო ინსტიტუტი ეს მაშინ ყველა 99 იქნება იმერა მოთხარა შუშები ამბავს სად მიყავს დოშაც გენიოსებს მოკაცებს უყარას
საწეყვან ახო 93 ინსტიტუტის დამთავრებული გენიოსი. აი ჩვენ არ ვიცით რას ვაკეთებ და ეს რეფორმებს თხოვს გასულ რეფორმებს ჯერ მოაწესრიგოთ ჩვენ საერთოდ. და ვიცოდეთ ვინ რამდენი გჭირდება და სად გჭირდება. საწეყვან ებოშები ახლა საგარავყარო. ეს გავატანო. იყო ერთხელ ხაშოს ისრაელში ქრწეიყვანეს. ისრაელში წევიდნენ ებრაელები და მათ შორის წევიდნენ ექიმებიც. იქნებ თუ არ ჩააბარებდი ხელ ახლა არ იქნება და ჩვენი ექიმები წეიყვანეს და სანიტრებად ამუშავებდი. მაგრამ თავის ვერ ნდობდნენ და ფეხებს აგედებდნენ ხელს. და მე რა 5 წელს მე აბარებდა ზოგიერთ ანტენ კედაჩენ ისე ვერა ქვიან იმენ ზიდავებად. იმაზეც მინდა შეგეკითხო თუ შეიძლება ბატონოტია ეს ბოლო შეკითხვა იყოს, აი თქვენს პირობებზე იქ გვიშტიები ქვია ხო თქვენს ამ ადგილს. აი როგორ პირობებში გიწევთ იქ ცხოვრება რაღაც წერა როგორ. არა მე მაგალითად მე ატვარ მიჭირავენ და საჭირავე ქეყავი ადრე, მაგრამ მე რო დამიჭირო ბუნებაში ვიქნები. ახლა მახსოვს ერთხელ ამ წინერ და ახშეშ და შევიწერეთ და მინდოდა მე ნახა ტელევიზიაში და არიყო დენთვიში ვიყავ, მაგრამ არიყო. ერთი შალიკიანი იყო ქუთაისში. ხაშო ის მან კაისახა გააკეთა 3000-იან ტიგნი უყიდა საჯაროს ხო და ვიცნობდი ახლა იმას და მირეკავს უმე თქვენი გადაც მე მინდა და ნახამარ ვერ ნახე ივი ბერიკაშვილი და ეგენი იყვნენ და გადაც ნახეთო ბატონო სადა ხარ შენ მოთხარ ბატონო ციხეში ვარო დენი გაქმოთო აბარავ ვერ ნახავდიო ტელეფონს კემელა ბარაგებოდა წყალი გაქმოხარ კი გათბობაც მაქვს მოხა წამიყვანა კაცო მაგანე და გამოდი შენ და აბისული ადგილს მეთქი მოხარ აგამოხვიდა თუ კაცხარ კაიგელზე ხარ ქვენ მანც გამერიდა საშინელი ახლა რა იქნება ჩვენ თუმცა მე ეს ჩვენ შექმნილი მაგ ჩემთვის მეტყვი მე ჩვენ საკუთარ თავს ხანხან გევინებიორებთ და მე ამავწავით ხოლმე და კვატრიალობთ ხოლმე არა ბარვა თოხნა ეს არ ნაგავდო ხელიდან მეტყვი მე საქარებაში ჩვენ გვიწერია ოფლითა შენითა მოიპოვე პური შენი არსობისა ძღომისა კი არა კაცო არსობისა შეიძლება ამერიკული პური გაძღე, მაგრამ ვერი არსებებ. შენმა მიწმა და წიაღმა უნდა შვას. ისაა შენ რო გარგია და შენ შვილსა და მომავალს რო გაძდეს. ამი ცხეის პურს აქვს, გაჩერებული არიან ახლა და წუხან ძალიან. ერთ წელს დაგეკივედა რა საკეთებსო? მიშაიო ცხელ ხაჭაპური რა იქნაო? ხო გოუგრილდა თქო, გრილი არაო, ცხელნა იყოს. ამდენ ხანი ერთ წელს და ხარ გადახდებს ამას. მოიწევა სათა ეს ესენი მევიდნენ ნანგრევებზე. ეს ქვეყანა კი არა. ესეთ აბდაშილი ქვეყანა ნანგრევები ხართ თქვენ დამბახარ და განდა იცინ და გონიათ ქვეყანა აშენდა. აბა წამოვიდა ნახეთეთ რა ხდება. ვეხოცებოდი ახან იმას. იგივე იმარხს. მოთხარეს სოფელი გადაიღოთ ყანდიაშვილი ყავდა თიქინა. კი ბატონო, ხედე გუგზანიაც სამეგრელოში. პარესპონდენტი. მოუხრიგი ამას ხალხი დუდიათ ფალ ჩონგური და უკრაინ ცეკვან არის ცეკვა თამაში გადახდა სოფელი ახლა რა რაჭაში გოგზანდეს რაჭაში ახლა გასმას თურე მოვიდა გაახურა თონე წვადები ღვინო და აიღებენ ამას ღვინა ბატონო სოფელი ხო გადაიღეთო იგია სოფელი სოფელში არ იხნება და არ ეთესება თუ რაღაც რაღაცა და კითხე იქნება მათალია ომია მაგრამ ეგეთ ეთესება იმაში ეგ დოხნალ დარჩა რა მოსალეს საქართველოს პური არა იქნება კაცი არ კიდებს ხო ეს ტრაქტორი იყო ჩემს სოფელში 18 სულ სტამბოლშია ჩატანილი ხარები მეიპარეს არ დარჩა დარჩა ორი მუღელი ხარი და წინ აღარ შეიქნა მე თქო ჩავაბარე ჯარჩი ნავს ვერ უჭედავს და ხარს ვერ ვაჭედავს ფახშველა მე მუშაობ ხარი კი ვერა თორთოს ეპიდა ჩენ ახლა ხაჭაპური და ცხელი ჩვენ ჩამოვალთ ბაზონოტია და გადავიღებთ ჩო ეს მე გაჩვენეთ ხა სოფელი დასნიშნავს და სოფელი კიდე ქვეყანა არის დადაგავიწყდეთ ქართულად ახლა ჩვენ ქართულად გავიწყდებოდ და სოფელი სოფელსაც ნიშნავდა და ქვეყანასაც ნიშნავდა კარგით ბატონო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უცხრა ბატონოტიას სტუმრობისათვის თავბატონებო და ბატონებო ეს იყო ოტია იოსელიო